ჩვენ ახერხდან იწყება ინფექციური აცრები, კომბინირებული ვაქცინაცია, აუცილებლად ძაღლი უნდა იცრას ცოფზე. იმიტომ რომ ჩვენ ვართ ისეთი ქვეყანა, სადაც დაფიქსირებულია დღესდღეობითაც სამწუხაროდ ფიქსირდება როგორც ცხოველებში და ხანდახან ადამიანშიც. მნიშვნელობა არ აქვს, სახლის პირობაში იქნება თუ ეზოში იქნება, ყველანაირად უნდა იყოს დამუშავებული. არის ესეთი 34 სახის დაავადება, რომელიც უშუალოდ ძაღლიდან გადადის ადამიანზე და ხდება მათი დამუშავება, როგორც ვაქცინაციით, ისე პრეპარატებით. წელწადში ერთხელ აუცილებელია, სავალდებულია ყოველ მე-11 თვეს ჩატარდეს კომბინირებული ვაქცინაცია და ცოფი. სამ თვეში ერთხელ პროფილაქტიკის მიზნით დაუმუშავებელი ძაღლი ჩათვალეთ, რომ ყავს, ესე უხეშად ვთქვათ, ბომბის. ვინც ვეტერინარს უჯერებს და ასრულებს იმ პირობებს, რაც არის გათვალისწინებული, ამით ვიცილებ დაავადებებს თავიდან და ჩვეულებრივად მისი არც ბეწვი, არც დორბლი და ასე შემდეგ არ არის საშიში.